Tău precedentul protestului საქართველოში 160 restorani de cafe bari cu alt bilisis maștabit s-a cobis șecotis de amidani servis a cerebs. Boicotis mizezi șecnili crizisi de sa coordinație sa ce smier mirebuli. Gadeți cu tile băgahtarom lis mihedutet, restorne bide cafe bari bip irvol martam de arga ih sneba. Restorator ta asociația și ați cadem în martis tu sa cobi dați se bule bebi sumete so bau cu gaco trebuli ih neba. Samasiata sam de mocala ke kishemo sau lis caros gareșe dar ceva. Și mșilița de gama usorebeli crizisis țina șem hop restorator. Restoratorii dresim taurobidan, motmine bizgamo ce nisken mouzodes. Ciașnagiri, Hasanauri, Bernardi, Megruli Sahli, Sahachapure numeri erti. Isakobi obiecte bism, cire ceamonatualia, romelic hualdilidan, uzdau trisatis ganmaulubași, sarestorul businessis, boicot și urte, bata catani seruse mușau bașețuați. Ეს გადაწყვეტილება 150-ზე მეტმა რესტორანმა და კაფე-ბარმა მას შემდეგ მიიღო, რაც მთავრობის მიერ დაწესებულმა შეზღუდვებმა დაწესებულებები გაკოტრების პირას მიიყვანა. ერთი წელი გავიდა, რაც ეს ეპიდემია და შესაბამისად ეხა ეპიდემიით გარდაიცვლება ადამიანი თუ რაღაც ნერვოზით, შიმშილით თუ ასე შემდეგ, ეგ უკვე ანუ მაღაზიაზე რაღაც დოზით ზრუნვა სულ არაფერი არ მიდის. ყველაზე ცუდი ის არის, რომ უბრალოდ მე შეიძლება უკონტროლო სიტუაციაში გადავიდეს, რომ ეს ხალხი, ვინც რეალურად რიგით თანამშრომლები, ვინც მუშაობენ და ეს ძალიან დიდი მასა, ათობით ათას ადამიანზე და 100.000-ზე მეტ ადამიანზეა საუბარი, უბრალოდ უკონტროლო გამოვა სიტუაცია ისინი, რომ გამოვიდნენ გარეთ. თანამშრომლებიც დავითხოვეთ, ადრე მუშაობდით 5 ადამიანი თვითონ ცლაში, ეხლა ვართ 2. საერთოდ როგორ ვართ, როგორ ვარსებობთ, ეს არის ჩვენთვის ყოველი დღე ესეთი კვესტი, რომ როგორ გადავრჩეთ. Taurobis გადაწყვეტილებამ სარესტორნო ბიზნესში დასაქმებული 300.000 ადამიანი ბედისანაბარად დატოვა. Რესტორატორთა ასოციაციაში ამბობენ, რომ ბოიკოტით სურთ მთავრობას დაანახონ, რა რეალობის წინაშე დადგება ქვეყანა სულ მალე. Თუკი ხვალინდელი პროტესტი შედეგს არ გამოიღებს, რესტორატორების ბოიკოტი გაგრძელდება. Ეს აქცია, რომელიც ემსახურება მთლიანად მთელი სარესტორნო სისტემის გათიშვას ერთი დღით, ეს არის მესიჯი ხელისუფლებასთან, თუ როგორი იქნება რესტორნების გარეშე რეალობა. Მან კარგად უნდა დაინახოს, რომ ეს არ არის აქცია იმისთვის, ვიღაცა დავსაჯოთ, არამედ აქცია იმისთვის, რომ რეალურად დავანახოთ, რისი პრობლემის წინაშე დგავართ. Პრობლემა მთავარი ის არის, რომ საერთოდ სფერო არის გაკოტრების წინ, ანუ უკვე გაკოტრდა დიდი ნაწილი ჩვენი სექტორის. Ძალიან ბევრი წელიწადია ჩვენი სექტორი სტუმარ მასპინძლობის სექტორი ზოგადად ტურიზმში დიდი ფასეულობა საქმნის, ეს არ არის მხოლოდ ჭამასმის ადგილები და აქედან გამომდინარე, ეხლა დავჩით საერთოდ უყურადღებოთ სახელმწიფოს მხრიდან. Დღის ბოლოს საკვები დაწესებულებების რიცხვმა, რომლებიც ონლაინ სერვისთი შავენ 150 მიაღწია. ჯერჯერობით უცნობია, შეუერთდება თუ არა პროტესტ მაკდონალდსის ქსელი, თუმცა ბიზნესმენი თემურ ჭყონია ფორმულას უდასტურებს, რომ აქციის მონაწილეების მიმართ სოლიდარულია. პროტესტის სოლიდარობას უერთდები თემის სოლიდა გულით რა. სოლიდარობი ვარ ამ დონეზე, რომ ეს წარმოგვიდგენია, მაგრამ ბიჭის გადასწრების მიღება. Ახლა მე მინდა კონსულტაციები გავიარო რომ მაკდონალდსთან, ისე რომ არ დავაზიანო საერთაშორისო მაკდონალდსის იმიჯი მსოფლიოში. Მოთმინებისაკენ მოუწოდა სარესტორნო ბიზნესის წარმომადგენლებს დღეს ეკონომიკის მინისტრმა. ეპიდემიოლოგებიც კვლავინდებურად პოზიციას არ იცვლიან და აცხადებენ, რომ რესტორნებისა და კაფე-ბარების გახსნაზე ფიქრი ნაადრევია. ამას კვლავ ეპიდ სიტუაციით ამართლებენ. Შეუძლებელია, რომ ჩვენ ერთ დღეში დაუბრუნდეთ წინა ეპიდემიის წინა ვითარებას და წინა ნორმალურ ცხოვრებას. Მე მესმის რესტორნებისთან შევდივარ, სოლიდარული ვარ მათი. რესტორნების, ბიზნეს, სხვადასხვა ბიზნესის, სამთო კურორტების ყველაზე, მაგრამ ჩვენო ყველაფერი ახლა ერთბაშად გაიხსნას ქვეყანაში, იგივე იქნება, დადგება, რაც ნოემბერ-დეკემბერში. Გამოცხადებული ბოიკოტის ფონზე რესტორატორები ხვალმთავრობის კანცელარიასთან დაანონსებულ საპროტესტო აქციას შეუერთდებიან და შეეცდებიან სწორედ საპროტესტო ტრიბუნიდან გააგონონ ხმამთავრობის წევრებს. Sarestorno business-ის ბოიკოტს, რომლის თანახმა და ცხვალდილიდან ზუსტად 24 საათის განმავლობაში 150 რესტორანი და კაფე-ბარი გატანის სერვიზე მუშაობას შეაჩერებს, უერთდებიან კომპანია ილვისის, მიტანის კომპანიის წარმომადგენლები და თანამშრომლები, როგორც გასტრონომიის ასოციაციის ხელმძღვანელმა ლევან ქოქიაშვილმა განაცხადა, კომპანიის თანამშრომლები შეუერთდებიან ხვალდილ საპროტესტო აქციას, რომელიც არის დაანონსებული თავრობის კანცელარიასთან ზუსტად 3 საათზე, სადაც გარდა რესტორატორების
ასევე შეკრებილი იქნებიან სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები და ისინი ერთად გააპროტესტებენ საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებებს და შეზღუდვების გაგრძელებას 1 მარტამდე. Მადლობა რატი, ეს ჩვენი კორესპონდენტი რატი წვერავა იყო. Dres Glovos kurierebits gaipitsnen mitani servisis tanamshomlebis amushao pirobebis gaumjobesebas momsakhurebis tarifis gazrdas obyektze lodinis drois shemtsirebas da bonusebis sistemis shetsulas moitkhovdren. Rogorc aktsiis monatsileebi ambobeng kompaniya mat gaugebari mizezebis gamo pandemiis periodshi tarifebis sheumtsira rats mat anazghaurebaze aisakha. Protestis monatsileebma kompaniis khemzghanelebisgan piroba miigres rom 10 februals mati motkhovnebi dakmaqopildeba. Gantskhadebas avtseleps kompaniya Glovo. Protestshi monatsile Partneri kurierebisgan velodebit konkretul motkhovnebs rom shevzlot matan qvela detalze saubari da konstruktsiuli gamosavlis pavna natkvamia tekstshi. Pirveli motkhovna aris is rom pativisema gamoichnon kompaniebma კომპანიებმა გამოიჩინონ პატივისცემა კურიერების მიმართ. Შემდეგ მეორე რაც გვინდა და რაც ყველას სურვილი არის აქ, ეს არის სამარცხვინო ტარიფები. Მესამე რაც მე პირადად მაწუხებს არის ეს საშობის პრობლემა. Ჩვენი მეგობრები ძალიან ბევრი მიზეზო დააჯარიმეს 2000 ლარებით. პირველი მოთხოვნა არის რომ ტარიფები მოამატონ, დატოვონ ის ძველი, ანუ არარეალურს არ ვითხოვთ რაც იყო. იდეაში რაც იყო, ანუ ის თავიდან სანამ შეცვლიდნენ დატოვონ ისევის ტარიფი 40 თეთრი დააბრუნონ. ყოველ ჯერზე ტარიფები იკლებს და იკლებს. დავიწყეთ 40 თეთრი, უფრო თავიდან კიდე უფრო მაღალი ტარიფი იყო. ხაყმა დავიწყეთ მაშინ როცა მაღალი ტარიფი იყო. ავიღეთ პასუხისგებლობები, ჩვენ რაღაც ესკები გავაკეთეთ ისინი და დავეყრდენით რა. Მე ყოველ ჯერზე ცვლილებები როცა მოხდა, ყველაფერი დაიწია დაბლა. Ну, არ შეგვისრულებენ ჩვენს პირობებს, შეიძლება რომ ვაფშე აღარ იყოს გლოვო. Kurierebis imit. Gauglobshi agar vimushaobit. Chegvekneba aplikatsiebi gamurtuli saatebits gvekneba, mara shekvetebs ar tsavireb. Aranari tarifebshi tsvlileba am shetkhovashi kompaniya Glovos ar gauketebia. Aris zustat igive tarif isakhis anazghaurebis sigeti sakhe rogorits qo akamde. 10 februals. Shemoktavaze samokhedo gakvas, romelis tkuen sim kitkhvebs upaskhos bolomde amamtsuravat.